მოგესალმებით, დიე ჯიზე. ყველასათვის საყვარელი მსახიობი ნანუკა გულუა ეკრანზე გამოჩენისთანავე პოპულარული გახდა. მისი პერსონაჟი ჩემი ცოლის დაქალებში ხალხმა მალევე შეიყვარა. პერსონაჟის მიღმა კი შესანიშნავი ადამიანია. სწორედ ამიტომ დღემდე არ კარგავს ცნობადობას და ყველა გადაცემის სასურველი სტუმარიც არის. როგორც თავად ამბობს ერთ-ერთ ინტერვიუში, ეგონა რომ 40 წელი ცხოვრების დასასრული იყო, მაგრამ როგორც აღმოჩნდა, ეს ასაკი მხოლოდ ცხოვრების დასაწყისია. ქეთი დევდარიანის გამოჩენას კი ზღაპართან აიგივებს, რომელიც მას ჩემი ცოლის დაქალების სახით გადახდა. მოგვიანებით ცნობილი გახდა, რომ ნანუკა გათხოვდა. პირველი შვილის დედა 2022 წლის ზაფხულში გახდა. ცოტა ხნის წინ ნანუკა მეორე შვილის დედა გახდა. მსახიობსა და მის მეუღლეს, კახაბერ კაშიას ბიჭი შეეძინათ. ამჯერად ის გავლილი წლის შესახებ გადაცემაში ჩვენი ოჯახი საუბრობს. 40 პლუს ასაკში ჯამთელშულს რომ აჩენ, მგონია რომ პირდაპირ ღმერთია ამაში ჩარეული, მხოლოდ მადლიერი შემიძლია ვიყო გასული წლის, ამბობს გადაცემაში ნანუკა. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხირათა, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები, დალაიქეთ და გააზიარეთ.